დაფიქრებულ ხარ თოდესმე და დაგისვამთ კითხვა საკუთარი თავისთვის. რატომ ვცხოვრობთ ამ ქვეყანაზე? რა არის ამ ქვეყნიური ცხოვრების მიზანი? ან დაფიქრებულ ხართ სიცოცხლეზე, ასე რომ გვიყვარს, და სიკვდილზე, ასე რომ გვეშინია მისი? უმრავლესობა ალბათ არა. რატომ? იმიტომ ხომ არა, რომ ამ კითხვებს ცოტათი ჩაღრმავება სჭირდება? ჩვენ კი საკუთარი თავის კვლევას და სიმართლის პოვნას გაურბივართ. გვირჩევნია ზედაპირულად ხუთი გრძნობი ცხოვრება, ამ ქვეყნიური ტკბობა, სიმართლეზე თვალის დახუჭვა და სიცრუეში ჯდომა. ალბათ იმიტომ, რომ სიმართლე იდევნება ამ ქვეყანაზე. უფალი მართალია და გვეუბნება, მე თუ მდევნეს, თქვენ სიმართლის მოქმედნი დევნულნი იქნებითო, თანაც გვანუგეშებს. ეტარიყვნენ დევნულნი სიმართლისათვისო. რა არის სიმართლე? სიმართლეა ის, რომ ხალხი სიცრუით იმართება ამ ქვეყანაზე და სიცრუითვე იკვებება. რატომ? იმიტომ, რომ განუდგა ხალხი სიმართლეს, ღმერთს, მამას, ძეს იესო ქრისტეს და სულიწმინდას, და თაყვანისცა სიცრუის მამას, ეშმაკს, სიცრუის ძეს მამონას და სიცრუის სულს. აი ეს არის დღევანდელი სიმართლე. შევეცადოთ ავხსნათ, საიდან და როგორ ხდება სიცრუის დამკვიდრება საზოგადოებაში. დავიწყოთ საუბარი ადამიანიდან. ვინ არის ადამიანი? ადამიანი არის ღვთის ხატად და მსგავსად შექმნილი არსება. მართლმადიდებლური ანთროპოლოგიის მიხედვით ადამიანი წარმოადგენს ფიზიკური სხეულის, სამშვინველის და უკვდავი სულის ერთიანობას. ფიზიკური სხეული არის ძალა, რომლის საშუალებითაც ადამიანი ზემოქმედებს ფიზიკურ საგნებზე. სამშვინველი არის ადამიანის სულისა და სხეულის დამაკავშირებელი ძალა, და სულიც არის ძალა, რომელსაც მოძრაობაში მოყავს მშვინვიერ ფსიქიკური ძალა. ამ ძალების საშუალებით ადამიანი ცხოვრობს და მოღვაწეობს ამ ქვეყანაზე სამ სფეროში: ფიზიკურ, მატერიალურ, ინტელექტუალურ და სულიერ სფეროებში. სულიერ სფეროში კი არსებობს ორი ძალა: ღვთაებრივი, ანგელოზური, და დემონური, ეშმაკური ძალები. წმინდა იოანე დამასკელი ანგელოზთა შესახებ ამბობს: ანგელოზი არის არსება გონის მიერი, მარად მოძრავი, თვითუფლებრივი, უსხეულო, ღვთისადმი მომსახურე, მადლით უკვდავების მიმღები ბუნებაში, რომლის არსების სახე და საზღვარი მხოლოდ შემოქმედმა უწყის. ისინი ძლიერნი არიან და ამასთან მზადმყოფნი საღვთონების აღსასრულებლად. ბუნებისეული სისწრაფით მყისვე აღმოჩნდებიან ყველგან, სადაც კი საღვთონიშანი უბრძანებს მათ. იცავენ დედამიწის მხარეებს, უწინამძღვრებენ ხალხებს და ადგილებს, როგორც განაწესა ისინი დამბადებელმა, განაგებენ ჩვენეულ საქმეებს და შეგვეწევიან ჩვენ. ხოლო სატანასა და ეშმაკების შესახებ გადმოგცემს, რომ ანგელოზურ ძალთაგან დედამიწისეული წესის თავმდგმური, ვისაც ღვთისგან დედამიწის დაცვა ჰქონდა მინდობილი, არათუ ბუნებით უკეთური შეიქმნა, არამედ იყო რა კეთილი, შექმნილი სიკეთისთვის და შემოქმედისგან უკეთურების არანაირი ნაკვალევის არ მქონე თავის თავში. ვერ გახდა დამტევი იმ ნათელმოსილებისა და პატივისა, რაც მიენიჭა შემოქმედისგან. არამედ თვითუფლებრივი არჩევანით მიიქცა იგი ბუნებისეულისგან, არა ბუნებისეულისკენ. თავი აიმაღლა მისი შემქმნელი ღვთის წინააღმდეგ. განიზრახა რა მისდამი დაპირისპირება და იგი პირველი განდგომილი სიკეთისგან ბოროტებაში ჩავარდა. ყველა ბოროტება და უწმინდური ვნება მათ მიერ არის მოგონილი. ამასთან ნება აქვთ მიცემული შეუტიონ ადამიანს, მაგრამ ვინმე სიძულება არ შეუძლიათ, რადგან ჩვენზეა დამოკიდებული დავუთმოთ მათ შეტევას, თუ არ დავუთმოთ. ამიტომ სატანას, მის ეშმაკებს და მის მიმდევრებს გამზადებული აქვთ უშრეტი ცეცხლი და მარადიული სატანჯული. სულიერი სამყაროს ამ ორი ძალის გავლენით ხდება ადამიანის ჩამოყალიბება კეთილ ან ბოროტ ადამიანად. ადამიანები საზრდოობენ ამ სულიერი ძალებით და მათი გავლენით ქმნიან საზოგადოებებს, პარტიებს, დაჯგუფებებს და მოქმედებენ ადამიანთა მატერიალურ და ინტელექტუალურ სფეროებზე, რაც იწვევს შესაბამისი ძალების კლებას ან მატებას ადამიანში, ოჯახში, ქვეყანაში და მთელს დედამიწაზე,
ანუ გლობალური სახით მიმდინარეობს ღვთაებრივი და დემონური ძალების ბრძოლა. იმის მიხედვით თუ სულიერი სამყაროს, რომელიც ძალებით საზრდოობს კანონის შემდგენი, კანონი შეიძლება დაიწეროს ღვთაებრივი ან დემონური. ერთ-ერთი მთავარი ღვთაებრივი კანონი არის ადამიანის თავისუფალი კეთილი ნების გამოხატულება. ამ კანონის საწინააღმდეგოდ მოქმედებს ანტიქრისტიანული დემონური უკანონობა, რომელიც არჩევანის საშუალებას აღარ უტოვებს ადამიანს აირჩიოს და იცხოვროს ღვთისგან მინიჭებული თავისუფალი კეთილი ნების გადაწყვეტილებით. როგორც ვხედავთ, სიცრუის დამკვიდრება ადამიანში ხდება დემონური სულიერი სამყაროს არსებებიდან მომდინარე აზრებისა და ამ აზრების შესაბამისად ადამიანში აღძრული სურვილების საშუალებით. ამ აზრების მამა სატანაა, რომელმაც ეცრუა საკუთარ თავს და თავი გაუტოლა ღმერთს. იმავე სიცრუით მან დაღუპა პირველი ადამიანი და მისი მოდგმა. იქნები ვითარცა ღმერთი, უთხრა მან ადამიანს, და ამ დღიდან მოყოლებული ღმერთს მოწყვეტილი შეცდომილი ადამიანი ცდილობს გახდეს ღმერთი უღმერთოდ. ამის მტკიცება იყო ბაბილონის გოდოლი, რომელიც ადამიანს თითქოს აღამაღლებდა ზეცად და იქნებოდა იგი ვითარცა ღმერთი. ერთი იყო მთელი ქვეყანა და ერთ ენაზე მეტყველი. თქვეს, აბა ავიშენოთ ქალაქი და გოდოლი და ცას მიუწვდინოთ მისი თხემი. ამიტომ აურია ღმერთმა ხალხს ენები და გაფანტა ისინი სხვადასხვა მხარეს, რათა უფრო დიდი უბედურება არ მოეწია ხალხს თავისი ამპარტავნებით და უგუნურებით. იმ დღიდან მოყოლებული, ეშმაკი ცდილობს ერთად მოუყაროს თავი მთელ ქვეყანაზე გაბნეულ ხალხს. ერთი აზრი და ერთიანით აალაპარაკოს ისინი და ააშენოს ახალი ბაბილონის გოდოლი, რომ მისი სიცრუით სამუდამოდ დაღუპოს კაცობრიობა. ამისთვის მან მოიფიქრა გლობალიზაცია, მსოფლიოს გაერთიანება ერთ ხალხად, რომელსაც წარმართავს მსოფლიოს მთავრობა ახალი წესრიგით. სწორედ ეს მსოფლიო მთავრობა მოიყვანს ანტიქრისტეს, რომელშიც მთელი თავისი საშინელი და ბოროტი ძალით შესული იქნება სატანა, იმისთვის რომ განახორციელოს მისი სიცრუე, გახდეს ღმერთი ამ ქვეყანაზე. იგი ბაძავს ღმერთს, მას უნდა რომ იცოდეს ყველაზე ყველაფერი და ემორჩილებოდეს ყველა. ერთდროულად ჭირდება ყველგან ყოფობა და ყველაფრის კონტროლი. ამისთვის კი მან მოიფიქრა და შექმნა მსოფლიოს ახალი კონტროლის ელექტრონული კომპიუტერული სისტემა, რომლის სახელია მხეცი და მისი ნიშანია 666. ამაზოსიმე, ხალხში არის წარმოდგენა, თითქოს ჭეშმარიტება ხალხს არამეწიერი, მისტიური ხილვით ან ანგელოზის გამოცხადებით უნდა ეუწყოს. რა სიტყვით ამის შესახებ? არის მასეთი შემთხვევებიც. მოგითხრობთ ერთ ამბავს მამათა სწავლებიდან. ერთი მღვდელი იმდენად წრფელი იყო ღვთის წინაშე, რომ წირვისას ხილულად ხედავდა ანგელოზს. ერთხელ არიცოდა ისე თავისი სიალალით მწვალებელი მოიხსენა. დიაკვანმა აცნობა, რომ მოხსენებული მწვალებელი იყო. მღვდელმა არ მიაქცია ყურადღება. ცოტა ხანში იგივე განმეორდა. მაშინ გაკვირვებულმა მღვდელმა ანგელოზს კითხა: თუ კი ის, რასაც დიაკვანი მეუბნება, მართალია, შენ რატომ არაფერს მეუბნებიო? ანგელოზმა უპასუხა: ჭეშმარიტება ადამიანს ადამიანის პირით უნდა ეუწყოს. ამიტომაც მიიღო ღმერთმა ადამიანის სახე და იშვა დედამიწაზე, რომ ადამიანის პირით ეუწყებინა ჩვენთვის ჭეშმარიტება. არის ისეთი შემთხვევებიც, როდესაც ეშმაკი საუბრობს ადამიანის პირით და ამხელს თავის რახვებს. ბატონო ედუარდ, თქვენი ინიციატივა მოვისმინე, სულ ცოტა ხნის წინ თქვენი შეფასება გაეროს დღევანდელი მუშაობის შესახებ და იდეა ასეთი, რომ ვეღარ ასრულებს თავის ფუნქციას გაერთიანებული ერების ორგანიზაცია და ხომ არ ეფიქრათ, რომ გადაკეთებულიყო მსოფლიო პარლამენტად. თუ ყოვა ამან გამოხმაურებას საერთაშორისო ისეთი არ აღორს მეველოდეს, ჩემი ინიციატივა იმდენად არ არის. ეს კონცეფცია ეგუთის ბატონ კაბურიას, პროფესორ კაბურიას. და სწორედ
გამოკებული ეს კონცეფცია ითვალისწინებს სწორედ გაერთიანებული ერების ორგანიზაციის სერიოზულ ფუნდამენტურ გარდაქმნას. შეიძლება ახსენდეთ სოფლიო მთავრობა. სოფლიო მთავრობა რა არის მისი სიტყვა კანონი უნდა იყოს ყველა ქვეყნისთვის და ყველა ქვეყანა უნდა ასრულებდეს. ერთადერთი გამოეხმაურა ალგორი ყოფილი ვიცე-პრეზიდენტი ამერიკის შეერთებული შტატების, რომელიც კლინტონის დროს იყო ვიცე-პრეზიდენტი, ეხლა ეს მიმართულება მიიღავს მას, ამაზე ამუშავებენ და ნობელის პრემია დაიმსახურა საინტერესო აზრებისთვის. ბატონ ედუარდ, მაგალითად რამდენიმე წელიწადში 20-30 წლის მანძილზე მოფიქრებული იქნა და შეიქმნა ესეთი მსოფლიო პარლამენტი. რამდენად უქმნის ეს საშიშროება საქართველოსნაირ პატარა ქვეყნებს, ერებს, რომლებიც თვითმყოფადობის, ტრადიციის და თავისი ისტორიული კულტურის მატარებლობას, თავისი რელიგიის მატარებლობას. ეს ძალიან გლობალური გლობალიზაციისკენ გადადგმული კიდევ ერთი დიდი ნაბიჯი, რომელიც პრინციპში აქრობს ესეთები. რუსეთი ახლა მსოფლიო მთავრობა შეიქმნება თუ არ შეიქმნება, გლობალიზაციის პროცესს ვერაფერი ვერ შეაჩერებს. ამიტომ ყველა ქვეყანა, ყველა ხალხი, ყველა ერი უნდა ფიქრობდეს იმ შედეგებზე, რაც შეიძლება მოიტანოს გლობალიზაციამ. და მზად უნდა იყოს. შენ თუ გაქვს მაღალი კულტურა, ნორმალური შემოსავლები ერთსრულ სახლეზე, იმაზე ნაკლები არ, რაც ევროპაშია, და შენ გაქვს ისეთი სტრატეგიული მდებარეობა, როგორც საქართველოს აქვს, მეგონი ჩვენი საშიში არაფერი არ არის. მთავარია ჯგუფით იმუშაო, ყველაფერი იყოს დაგეგმილი, გაანგარიშებული, გათვალისწინებული და დაუფიქრებელი. ძალები არ უნდა მიიღო. მთელი მოსახლეობა უნდა იყოს ჩაბმული ამ გლობალიზაციის პროცესისათვის სამზადისში. ეს არ არის 30 წელი არ უნდა მას. ფუადრე იქნება. ჩვენ ვახერხებთ დავრჩეთ ერთიანი და მშვიდობიანი თანაარსებობა გავაგრძელოთ მრავალ ეროვანი, მრავალ რელიგიური და მრავალ კულტურული თანაარსებობის პირობებში. საქართველო არის ლაბორატორია და მოდელი იმისა, რომ მშვიდობიანი თანაარსებობა არის შესაძლებელი თვითმყოფადობის შენარჩუნების გათვალისწინებით. ჩვენ შეგიძლიათ დაეყოთ საქართველოს ამ პრომეთეულ ბრძოლაში. ჩვენ მზად ვართ ვაშენოთ ხიდები კულტურათა შორის, ვიბრძოლოთ ყოველგვარი ჯვაროსნული ლაშქრობების წინააღმდეგ. ეს ჩვენ ვალდებულებად მიმაჩნია. გმადლობთ. საუბედუროთ სოფლიო პარლამენტის შექმნის კონცეფციაც ქართველის ყოფილა. ისიც გაჟღერდა, რომ ეს ყველაფერი მალე იქნება. გლობალიზაციის შედეგებს უკვე ვხედავთ ყველაფერში. ნახეთ, რისი პროპაგანდა მიდის ტელე და რადიო მაუწყებლობით, ბეჭდითი მედიის საშუალებით. ესა ახალგაზრდა ნებებით მართვათ გამოუცდელ სულებზე ტოტალური დაუნდობელი და მზაკრული თავდასხმა. არაფერს არ წარმოადგენს მაღალი შენობები, გასართობი ცენტრები, არც ფაბრიკა, ქარხნები და არც განათლების ცენტრები, თუ კი ეს ყველაფერი ჭეშმარიტად ქრისტიანული, მართლმადიდებლური, ქართული სულის გადაგვარების და დაღუპვის ხარჯზე კეთდება. უფალი ამბობს, რამე თუ რა ისარგებელ ეყოს კაცსა, უკე თუ სოფელი ყოველი შეიძინოს და სული თვისი იზღვიოს. დღევანდელი საქართველო ემსგავსება განგოზილ საფლავს. გარედან ამკობენ და ალამაზებენ. შიგნით კი ხრწნა და სიმყრალე სუფევს. იხრწნება ერის მომავალი და ამ საშინელ მდგომარეობას პროგრესს უწოდებენ. ბატონი პრეზიდენტის თქმით, საქართველო არის ლაბორატორია, მოდელი იმისა, რომ მშვიდობიანი თანაარსებობა შესაძლებელია თვითმყოფადობის შენარჩუნების გათვალისწინებით. რომელი თვითმყოფადობის შენარჩუნებაზეა საუბარი, როცა მამული დანაწევრებული გვაქვს? ენას ხომ უკვე ვეღარ გაიგებ, რა ენაზე საუბრობს ქართველი. სარწმუნოებას კიდევ რელიგიათა თანასწორუფლებიანობით ებრძვიან. პირდაპირ თუ ვიტყვით, საქართველოში მიმდინარეობს სოდომიზაცია, ანუ იმ ანტიქრისტიანული მსოფლიო მოდელის შექმნა, სადაც ადამიანი ელექტრონული სისტემის მართვად ბიომასად გადაიქცევა და რასაც ანტიქრისტეს სამეფო ერქმევა. საქართველო დღეს მართლაც ლაბორატორია ანტიქრისტიანული ძალების ხელში. ჩვენ კი საცდელი კურდღლები და ვირთხები.
აი ეს არის გლობალიზაციისათვის მზადებაც და შედეგებიც, რასაც ბატონი ედვარდი და ბატონი მიხეილი ბრძანებენ. ისე ზოგჯერ ხელოვნების ნიმუშებითაც საუბრობს ეშმაკი თავის განზრახვებზე. აი მაგალითად სოფლიოში ცნობილი მხატვრის სალვადორ დალის შემოქმედებითი ტილო. ეს თვითონ მხატვარია, ადამიანს სახეზე ეტყობა ხოლმე რასული წამოძრავებს. ეს ნახატი ნატო შტაბბინაში კიდია. ტილოზე გამოსახულია გეოპოლიტიკური ყრმა, რომელიც უყურებს ახალი ადამიანის გამოჩეკას. ვინც კვერცხიდან იჩეკება, ახალი ადამიანია, ახალი საზოგადოება, ანთვით ანტიქრისტია. შეიძლება ამ პროცესს ამერიკის ნგრევა და სისხლის ყრა მოხვას. შემთხვევითი არაა, რომ ამერიკა გააავს ეს საკონცენტრაციო ბანაკებით, თავისი კრემატორიუმებით და ოთხკაციანი კუბოებით. კვერცხის თავზე არის 13 ნაწილისაგან შემდგარი ქოლგა, რომელიც, ასე ვთქვათ, მოკრუხებული ურჩხულის როლს ასრულებს. იცავს და ათფობს ახლად გამოჩეკილ ურჩხულს, უღმერთო ადამიანს. თავდაპირველად ნატოშიც 13 ქვეყანა იყო. არაა გამორიცხული ეს ქოლგა ნატოს ძალებსაც გამოსახავდეს, რომელიც დღესდღეობით მსოფლიო მთავრობის დამსჯელ ძალოვან ორგანოს წარმოადგენს. სამწუხაროა, რომ დღეს ქართველი მეომრები უსამართლოდ ღრიან არანაკლები მეომარი ხალხის სისხლს ავღანეთში და თვითონაც იღუპავენ თავს. საშინელებაა, როცა ჩვენი მცირერიცხოვანი ერის მამაკაცები ავღანეთში იხოცებიან და დედები ლუკმაპურის ძიებაში ევროპაში გადახვეწილები სხვის მონებად და ხარჭებად იყიდებიან. ყველაზე მეტად საინტერესოა ჰერმოფროდიტის ფიგურა, რომლის მარჯვენა ხელის საჩვენებელი თითი საქართველოზე მიუთითებს. ეს სურათი ღრმად სიმბოლურია ნატოს ხელმძღვანელობისათვის. სხვა შემთხვევაში ალბათ იქ არც ეკიდებოდა. შეიძლება ამიტომაცაა, რომ ასე მიილტვის საქართველოს მთავრობა ნატოსაკენ, მაგრამ ჯერ არ გღებულობენ. ზედმეტი ტვირთი ვართ, ურჩევნიათ იაფფასიან საზარბაზნე ხორცად ყავდეთ. თანაც ვერ ვაკმაყოფილებ მსოფლიო მთავრობის დემოკრატიულ მოთხოვნებს. ამაში ღმერთი და მართლმადიდებლობა გვიშლის ხელს. აი როცა აღარ იქნება საქართველოში მართლმადიდებლობა, როცა ყველა რელიგია გაერთიანდება, სექსუალური უმცირესობა აყვავდება, ქართული კულტურა და ხელოვნება გაითქვიფება, აიზილება ახალი მსოფლიო კულტურის სიბინძურეში, როცა ქართველი კაცი, ჩინელი, აფრიკელი, ინდუელი და კიდევ ვინ იცის სადაური გვარით გადაქართველებულების მომსახურე პერსონალი გახდება, როცა ქართულ ოჯახში კაცი რძლად შევა და ქალი კი სიძეთ, როცა ქართველ ბავშვებს დედაც და მამაც კესუების მსგავსად ხელოვნურად გამოყვანილი ჰერმოფროდიტები და ტრანსსექსუალები ეყოლება და როდესაც ხეცის ნიშანზე იქნება დამოკიდებული ყველა ქართველის არსებობა, როცა ამ ნიშნის მქონე ელექტრონული დოკუმენტის უქონლობის გამო ვიქნებით უმუშევრები, უსწავლელები, მშიერები, დაჩაგრულები და გარიყულები ამ ცხოვრებიდან, აი მაშინ დავაკმაყოფილებთ მათ დემოკრატიულ მოთხოვნებს და მიგვიღებენ ნატოში. ჩვენ არ გჭირდება უღმერთოთა ჯარისკაცობა, რადგან ღვთისმშობელი და უფალი თავიანთ ჯარისკაცებად, სიმართლის, სიყვარულის და სიწმინდის ჯარისკაცებად ზრდიდა და ზრდის ქართველებს. ქართველები კი ისინი არიან, ვინც არ ღალატობს ენას, მამულს და სარწმუნოებას. მამა ზოსიმე, წინა ფილმში საუბრობთ შტრიხკოდზე და მასში არსებულ სატანის რიცხვ 666-ზე. იმის გამო, რომ იქ ხილულად არ ჩანს ეს რიცხვი, არიან ადამიანები, რომლებსაც ეჭვი ეპარებათ მის არსებობაში. რა სიტყოდით ამის შესახებ? არიან ადამიანები, რომლებმაც თუ თვალით არიხილეს, უჭირთ რაიმე ფაქტის დაჯერება. წინა ფილმზე მუშაობისას არ გამაჩნდა ის დოკუმენტი, რომელიც ახლა მინდა წარმოგიდგინოთ. ეს პიროვნება არის ჯორჯ ჯოზეფ ლაურერი.
იგი დაიბადა ამერიკაში 1925 წლის 23 სექტემბერს. 1951 წელს მან დაამთავრა მერილენდის შტატის უნივერსიტეტი და ელექტრონიკის განხრით მიიღო ბაკალავრის ხარისხი. შემდეგ მუშაობდა ინჟინრად IBM-ში. 1973 წელს მან შექმნა პროდუქტის უნივერსალური კოდი, ანუ შტრიხკოდი. მოვიძიე მისი პირადი საიტი, სადაც მას უსვამენ კითხვებს და იგი პასუხობს. ერთ-ერთი კითხვა, კითხვა ნომერი 8, ეხებოდა შტრიხკოდში არსებული მხეცის რიცხვის 666-ის არსებობას. გთავაზობთ ამ კითხვა პასუხის თარგმანს. ვისაც სურვილი აქვს, შეუძლია მოიძიოს ამ პიროვნების საიტი და პირადად დარწმუნდეს ამ ფაქტის ჭეშმარიტებაში. კითხვა ნომერი 8. არის ხმები თითქოს პროდუქტის უნივერსალურ შტრიხკოდში, თავში, შუაში და ბოლოში ჩამოგრძელებული შტრიხები, რომლებიც წარმოადგენენ კოდის დამცავს, შეესაბამება რიცხვ 666, რომელსაც ფუნდამენტალისტი ქრისტიანები განიხილავენ როგორც ბოროტების ნიშანს. შეესაბამება თუ არა ეს სიმართლეს? პასუხი: დიახ, ისინი შეესაბამება კოდს 6. ერთი მოდული ფართე შავი ზოლით, ერთი მოდული ფართე სივრცე თეთრი ზოლით, ერთი მოდული შავი ზოლით და 4 მოდული თეთრი ზოლით. მაგრამ ამას არავითარი კავშირი არ აქვს აპოკალიფსური მხეცის ნიშანთან. ეს უბრალოდ დამთხევაა, როგორც ის ფაქტი, რომ ჩემი სახელი, მამის სახელი და გვარი არიან 6600-დან შემდგარი. ესე იგი, არის 666. ეს პიროვნება იმ ფაქტს, რომ რიცხვ 666-ის არსებობა ისეთ ნიშანზე, კონკრეტულად კი შტრიხკოდზე, რომელიც განსაზღვრავს სოფლიო სავაჭრო სისტემის ფუნქციონირებას და ამ სავაჭრო სისტემაში არსებული ყველა პროდუქტის აღრიცხვიანობას, სოფლიო საბანკო ურთიერთობებს და უკვე წარმოადგენს პიროვნების აღმრიცხველ და დამადასტურებელ ნიშანს, რომლის გარეშეც არ განხორციელდება გლობალიზაცია, სოფლიოს ერთ ელექტრონულ ბადეში მომწყდევა და ერთ მართველ ორგანოზე და მართველ პიროვნებაზე დამორჩილება მიიჩნევს დამთხევად. შემთხვევით არაფერი ხდება და არც ესაა დამთხევა. არსებობს ღვთის განგებულება, ანდა დაშვება. საინტერესოა ისიც, რომ მისი, ამ კოდის შემქმნელის სახელი, გვარი და მამის სახელიც 666-ით არის აღნიშნული, როგორც ამას თვითონვე აღიარებს და ამასაც დამთხევად მიიჩნევს. ნახეთ რამდენი დამთხევაა. რაითა არავის ხელეწიფებოდეს სყიდად, ანუ განსყიდად გარნა, რომელთა აქუნდეს ბეჭედი სახელისა მხეცისა იმის, ანუ რიცხვი სახელისა მისისა. აქ არს სიბრძნე, რომელსა აქვს გონებაი, აღიპყრან რიცხვი იგი მხეცისა, რამე თუ რიცხვი კაცისა არს რიცხვი მისი 666. ყურადღება მისაქცევია ფრაზა: აგიპყრან რიცხვი იგი მხეცისა, რამე თუ რიცხვი კაცისა არს რიცხვი მისი 666. რიცხვი იგი მხეცისა, ესე იგი შტრიხკოდის დამცავის სამი ხაზის რიცხვითი ნიშანი 666, რომელიც არის კაცის რიცხვი და ეს კაცი არის ჯორჯ ლაურერი, რომლის პირადი ნათქვამიდან ჩანს, რომ 666 არის მისი სახელი, გვარი და მამის სახელის რიცხვი. საგულისხმოა ის ფაქტიც, რომ სოფლიო გლობალური მაკონტროლებელი სისტემის ხეცის კოდის შემქმნელი კაცის რიცხვი და მხეცის რიცხვი ერთი და იგივე რიცხვია და ეს რიცხვი არის 666. მამაო, წმინდა სინოდის ოქმში ნათქვამია, რომ სადღეისო წარმოდგენილი აიდი ბარათის ვერსია საღვთისმეტყველო და საეკლესიო სწავლების მიხედვით არ არის ანტიქრისტეს ბეჭედი და აქედან გამომდინარე ამ ბარათის სარგებლობა შესაძლებელია. და რადგან აიდი ბარათი არ არის ანტიქრისტეს ბეჭედი, ნამდვილად უსაფრთხოა თუ არა მისი მიღება. მოდით განსაზღვროთ, რა არის საერთოდ ბეჭედი, დამღა, ნიშანი.
რა არის მისი ფუნქცია. ბეჭედი დამღა ნიშანი არის მესაკუთრის მიერ რაიმეზე ან ვინმეზე მფლობელობის დამადასტურებელი ნიშანი. ბეჭედს ჰქონდა თითზე ჩამოსაცმელი რგოლის, გულსაკიდის, დამღის და სხვა სახეები. მაგალითად, რომის იმპერიაში მონებს ეკეთათ მედალიონები, რომლებზეც გამოსახული იყო მონათმფლობელის პირადი გერბი ან პირადად მონათმფლობელის პორტრეტი და აღნიშნავდა მონაზე მის სრულ მფლობელობას. იგივე მნიშვნელობა ჰქონდა დამღასაც. საკონცენტრაციო ბანაკებში იბეჭდებოდნენ ციფრული დამღით ან ფაშისტური სვასტიკით ხელზე, იღლიის ქვეშ ან ყელზე. ქრისტიანობაში ჯვრის წერისას, როცა ქმარი ბეჭედს უკეთებს ცოლს და პირიქით, ნიშნავს, რომ ცოლი ქმრის კუთვნილებაა და ქმარი ცოლის. როგორც პავლე მოციქული ბრძანებს, ცოლი არ ეკუთვნის თავის თავს, არამედ ქმარს და ქმარი არ ეკუთვნის თავის თავს, არამედ ცოლს. არიან ერთ ხორცს. ქრისტეს ბეჭედი ადამიანს ეძლევა ნათლობისას, როცა მას ცხებენ მირონს ჯვრის სახით. სიტყვებით, ბეჭედი მონიჭებულ არს სულისა მიერ წმინდისა. ამინ. ჯვრის სახით მირონ ცხება არის სულში თაებრივი საიდუმლოს უხილავად აღსრულების ფიზიკური დადასტურება, დაბეჭდა. მოსანათლი თავიდან უარყოფს სატანას და შეუდგება ქრისტეს თავისი ნებით. მონათლული უკვე ითვლება მონათღვთის. ეხლა განვიხილოთ ელექტრონული პირადობის დამადასტურებელი საბუთი. ამ დოკუმენტში არსებული ჩიპი შეიცავს პროდუქტის უნივერსალურ კოდს, შტრიხკოდს, რომელიც თავის მხრივ შტრიხების სახით შეიცავს დოკუმენტის მფლობელის რიცხვით სახელს და დამცავი კოდის სამ ჩამოგრძელებულ ხაზს, რომლის რიცხვითი გამოსახულება არის 3-6-იანი. თუ დავაკვირდებით შტრიხოვან კოდში, ანუ ხაზოვან დამღაში, ძნელი ამოსაცნობი არაა ურჩხულის სამკლანჭიანი თათი, რომლითაც იგი კლანჭავს და დაღავს მთელ მსოფლიოს, სულიერსა თუ უსულოს. ხეცის ნიშნით 666-ით აღნიშნული, ანუ დაკლანჭული და დაღდასმული რაიმე ან ვინმე არის ხეცის მფლობელობაში. აიდი ბარათის შემთხვევაში ადამიანი არის მხეცის მფლობელობაში. შეიძლება ვინმე თქვას, რას ამბობ მამაო, რაღა დროს მონათმფლობელობაო? მე კი გეტყვი ჩემო კარგო, აბა მითხარი, განა მონა არა ხარ მაშინ, როცა ვერაფერს აკეთებ ამ ნიშნის გარეშე? ეს ნიშანი 666 გაძლებს უფლებას გეკნეს სამუშაო, მიიღო განათლება, აიღო პენსია, ხელფასი, გადაიხადო გადასახადები, გამოიტანო სესხი, იყიდო ან გაყიდო რაიმე, გახვიდე საზღვარგარეთ და საერთოდ იარსებო, იცხოვრო ამ ქვეყანას. ფაქტიურად ამ რიცხვზეა დამოკიდებული ადამიანის საარსებო წყარო. იგია მონათმფლობელი, ადამიანი კი მისი მონა. ხო და ჯიბეში გექნება ეს შენი მონობის ნიშანი ჩადებული, აიდი ბარათისა და ჩიპიანი პასპორტის სახით, თუ სხეულში მიკროჩიპის სახით, ამაში დიდი განსხვავება არა. ორივე შემთხვევაში შენი თავისუფალი ნებით, რომელიც შენ დაკარგე ამ ბეჭდის, ანუ ნიშნის მიღებით, გახდი მსოფლიო ელექტრონული კომპიუტერული სისტემის მონა, სატანის მანქანების მონა, რომელსაც მართავს მსოფლიო მთავრობა და გამზადებს ანტიქრისტეს მიღებისა და სატანის გაღმერთებისათვის. როგორც ნათლობისას სულში აღესრულება სულიწმინდის საიდუმლო, ასევე ანტიქრისტეს ნიშნის 666-ის მიღებისას სულში აღესრულება უშჯულოების საიდუმლო და ქრისტეს უარყოფა. ამ ნიშნის მიღება მხოლოდ ხილული დასტურია იმისა, რომ ადამიანმა მიიღო უშჯულოების საიდუმლო და გახდა მისი მონა. ბარათის სახით მიღებულ სატანის ნიშანსა და ჩიპის სახით ხელში ჩასმულ თუ ხელზე დასმულ სატანის ნიშანს შორის ფუნქციურად არავითარი განსხვავება არაა. მათი ფუნქციაა თქვენი მონობა სატანას. ასე რომ ორივე თავისი მნიშვნელობით, მოქმედებით, მიზნებით და შედეგებით არის მხეცის, სატანის ბეჭედი. განსხვავება არის იმაში, რომ ვისაც მიღებული აქვს მხეცის ნიშანი აიდი ბარათის სახით, მას აქვს შანსი დროზე მოეგოს კონს
გამოფხიზლდეს, შეინანოს და მთელი არსებით დაბრუნდეს ქრისტეს წიაღში. ხოლო ვინც ამას არ გააკეთებს, მალე იგი ჩიფსად ჩაიდგამს და მას აღარავითარი შანსი აღარ ექნება სინანულისა. საბოლოოდ გახდება მატერიალურად კეთილმოწყობილი ჯოჯოხეთის მკვიდრი, რაც დიდხანს არ გასტანს და გადასახლდება სამუდამო უკომფორტო ჯოჯოხეთში. თუ კი ვინმე იმას ფიქრობს, რომ ჩიპიანი სამაჯურების ან სხეულში ჩასმული ან ლაზერით დასმული სატანის ბეჭდების დრო საქართველოში დააგვიანებს, ან საერთოდ არ იქნება, ძალიან ცდება. ყველაზე თანამედროვე და საერთაშორისო სტანდარტის კომპლექსი ქალაქის გარეუბანში რამდენიმე დღეში თბილისის ზღვის მიმდებარე ტერიტორია სამშენებლო პოლიგონად იქცევა. აკვაპარკი ნებისმიერი სეზონისთვის საცურაო აუზები და ფრენბურთისა და მინი ფეხბურთის ქვიშის მოედნები. ერთიანი სივრცე ყველა იმ ობიექტს გაერთიანებს, რომელიც კარგი დასვენებისთვის არის საჭირო. ეხლა ჩვენ საბა. ეხლა ჩვენ აი ამ წუთისთვის ვართ აი აქ. ახალი დასასვენებელი პარკი თბილისის ზღვაზე ერთ წელიწადში აშენდება. ჯინოპარკში დღის განმავლობაში 10,000 დამსვენებლის მიღება შეძლებენ. წყლის სასრიალოების გარდა გაკეთდება საცურაო აუზები და ჩოგბურთის მოედნები. პარკის მშენებლობა დღეს დაიწყო. მთლიანად ჩიპების სისტემა იქნება. ტერიტორიაზე ფული არ იმუშავებს. იმუშავებს მხოლოდ ჩიპი. ჩიპი იქნება კარადის გახსნა, ასე მარცხენა. იქნება ესე იგი გადახდა ბარებში, რესტორნებში, იქნება სამი სახეობის პაკეტი. მთლიანად ჩიპების სისტემა იქნება. ტერიტორიაზე ფული არ იმუშავებს. იმუშავებს მხოლოდ ჩიპი. ღირსი მამა იუსტინე პოპოვიჩი ანტიქრისტეს წინამორბედებზე ამბობს: ბოროტების მოღვაწენი ბოროტებას ყველა შესაძლო სახით გაავრცელებენ და გააფართოებენ, რათა სახარების ქადაგებას წინ აღუდგნენ. ისინი თავს მოუკრიან მთელ სიცრუეს, მთელ ბოროტებას, ყოველგვარ ძალადობას, ყველა საშინელებას და მათ ქრისტიანებზე მიმართავენ, რათა აცდუნონ თუ შესაძლებელი არჩეულნიც. ბოროტების ჭკუა მოკლე თაყვანისმცემელნი ბოროტებაში წარმატებას მიაღწევენ. თაფლის წვეთს ისინი ბოროტების შხამს შეურევენ. ბოროტებას მომხიბლელი ნიღბებით შენიღბავენ და უშჩულებას საშინელებამდე გაამრავლებენ. მგონი ძნელი არაა დღევანდელი თავრობებისა და პრეზიდენტების სახეში ამოიცნოთ აშკარა ანტიქრისტეს წინამორბედები. ყოველთვის იყო ომები და ხმები ომებზე, მიწისძვრები, ბუნებრივი კატაკლიზმები, ვერცხლის მოყვარეობა, გარყვნილება და სხვა ცოდვები. ყველაფერს ამას დღესაც ვხედავთ მთელ მსოფლიოში. ყოველთვის იყო ვიღაც, ვისაც სურდა ძალით გაეერთიანებინა მსოფლიო და გამხდარიყო მსოფლიო მმართველი. მაგრამ ეს ვერავინ შეძლო, რადგან ეს ანტიქრისტეს ხვედრია. ადრე არ არსებობდა ისეთი ტექნოლოგიები, რომ ერთ ადამიანს წამიერად გაეკონტროლებინა მთელი დედამიწა. სისტემაში მოეყვანა მსოფლიო მმართველობა. დღეს ეს შესაძლებელია მსოფლიო მთავრობის მიერ, რომელიც ანტიქრისტეს სახით მმართველობაში მოიყვანს თვით სატანას. და კიდევ ერთი უმთავრესი რამ: არასოდეს არ ყოფილა არც მცდელობა და არც საშუალება იმისა, რომ მთელი მსოფლიო აგებეჭდათ ანტიქრისტეს ნიშნით 666-ით. დღეს კი ეს ხდება. აი რას გვეუბნება იოანე ღვთისმეტყველი: რომელმანცა თაყვანისცეს მხეცს ამას და ხატს ამისა და მიიღოს ბეჭედი შუფს ამისა, ანუ ხელს ამისა, მანცა სვას ღვინისა მისგან გულის წკრომისა ღმრთისა, რომელი იგიც დეულარ სურწყულად სასუმელსა მაშინ არისხვისა მისისასა, და იტანჯოს ცეცხლითა და წუმწუბითა წინაშე წმინდათა ანგელოსთა და წინაშე კრავისა, და კვამლი ტანჯვისა მისისაი უკუნითი უკუნისამდე აღვიდოდის და არააქუნდეს განსვენებაი დღე და ღამე, რომელთაცა თაყვანის ცენ ხეცს ამას და ხატს ამისა, ანუ მიიღონ ბეჭედი სახელის ამისისაი. აქ არს მოთმინებაი წმიდათაი, რომელთა დაიცვენ ცნებანი ღვთისანი და სარწმუნოებაი იესუის. მამაო, ცოტა არ იყოს ხალხისთვის მძიმეა სიმართლის მოსმენა.
ყოველივე იმის შემდეგ, რაც ვიხილეთ და მოვისმინეთ. გამხნევობა ნუგეში კარგი იქნებოდა. ქვეყნის სიცოცხლე შეიძლება შევადაროთ ადამიანის სიცოცხლეს. ადამიანი ცოცხალია, როცა სული და სხეული ერთადა. დაგდება, როცა ერთმანეთს გაეყრება. ასია ქვეყანაც. ქვეყნის სხეული არის ერი, ხოლო სული არის ბერი. როცა ერი და ბერი ერთადაა და უსმენს ღმერთს და ცხოვრობს ღმერთით, ქვეყანა ცოცხალია. ხოლო როცა გაეყრება ერთმანეთს, ქვეყანა კვდება. ამიტომ თუ გვინდა რომ ჩვენმა ქვეყანა მიცოცხლოს, ერი და ბერი ერთად უნდა მივიდეს ღმერთთან და დარჩეს მასთან. დღეს ვხედავთ რომ ეშმაკი ცდილობს დაემორჩილოს ერიც და ბერიც. და სამწუხაროდ ამას ნაწილობრივ ახერხებს. მიზეზი ამისა არის ის, რომ სასულიერო პირთა ნაწილი ბედნიერებას, მშვიდობას და კეთილდღეობას ეძებს არა ღმერთის სიყვარულსა და მორჩილებაში, არამედ ეშმაკს დამორჩილებული ერის მორჩილებასა და ერთგულებაში. საჭიროა დავინახოთ, რომ ვდგავართ უბსკრული სპირას. შევხედოთ ჩვენ უძლურებას, სიზარმაცეს, გარყვნილებას, უსულგულობას და მოღალატეობას. ვაღიაროთ, რომ შიშრები ვართ და ღმერთის გარდა ყველაფრის ქვეშინია. ქვეშინია ცრუსი მშვიდისა და ბედნიერების დაკარგვის. ქვეშინია სიმართლის, რადგან იქ სიკვდილი ჩანს და იმის იქით სიცოცხლეს ვეღარ ვხედავთ ჩვენი ურწმუნოების გამო. აი რას ამბობს გრიგოლ ღვთისმეტყველი. ყველანაირი მშვიდობა როდია საღმრთო მშვიდობა. რამე თუ არსებობს მშვენიერი უთანხმოებაც და არსებობს დამღუპელი ერთსულოვნებაც. უნდა გვიყვარდეს მხოლოდ ჭეშმარიტი მშვიდობა, კეთილმიზან დასახული და ღმერთთან მიმყვანებელი. რადგან როცა საქმე აშკარა უკეთურებასთან გვაქვს, მაშინ ცეცხლსა და მახვილსაც არ უნდა ვრიდოთ, არც დროისა და ხელმწიფეთა მოთხოვნებს დავემორჩილოთ. მით უმეტეს, არამც და არამც არ უნდა ვეზიაროთ მზაკრულ დვრიტას, არ უნდა მივემთხვიოთ სენ შეყრილს. ყველაზე დიდი ცოდვაა ღმერთზე მეტად გვეშინოდეს რაიმესი და ამ შიშის გამო ვღალატობდეთ ჭეშმარიტის არწმუნოების სწავლებას. პრობლემა, რომელიც ჩვენ წინაშე დგას, არის ის, რომ ქართველმა ხალხმა უნდა გადაწყვიტოს გახვება ღმერთს თუ გახვება მხეც. დღეს როგორც არასდროს საშინელი ძალებით იბრძვის ზეცა და ქვესკნელი. დამართლმადიდებლობა არის ამ ბრძოლის წინახაზი. თუ მხოლოდ ამ ქვეყნიურ გადარჩენაზე იფიქრებს ადამიანი, იგი სამუდამოდ დაღუპავს მის უკვდავ სულს. გადახედეთ მსოფლიოში ქვეყნების მმართველებს. აბსოლუტურად ემორჩილებიან ყველანი გლობალიზაციის კანონებს. რა მთავრობაც არ უნდა მოვიდეს ქვეყნის სათავეში, მას აიძულებენ ამ პროცესებს დაემორჩილოს ნებით ან ძალით. ამიტომ ქვეყნის მმართველებმა უნდა იაზრონ და იცხოვრონ ქრისტიანულად. გონიერი სულით მართონ ქვეყანა და წინაღუდგნენ ბოროტის მანქანებას. ქვეყნის მმართველობა და პოლიტიკა უნდა გამოდიოდეს სულიერებიდან და არაპირიქით. მართალია, ამის გამო შეიძლება ძალიან გაგვიჭირდეს, მაგრამ არ უნდა შეგვეშინდეს. ვანახოთ ღმერთს ერთგულება და სიყვარული. ვინც შემცდარია თუ შეინანებს გულით, მიუტევოთ. თუ არა დაიყოს იგი ჩვენთვის ვითარცა წარმართი. ვანახოთ ღმერთს, რომ ჩვენ მასთან გვინდა ყოფნა და ვერავითარი მტერი ვერ დაგვამარცხებს. უფალი ამბობს, ითხოვე და მოგეცემა, მაგრამ მოგეცემა ისე, როგორაც გწამს. დღეს ლაზარი, ანუ საქართველო, გუდარია და იხრწნება. ხრწნა არის ქვეყნის გეოპოლიტიკური დაშლა და სულიერ ზნეობრივი გახრწნა. მაგრამ ლაზარი აღდგება. ქრისტე ღმერთი დააბრუნებს მის უკვდავ სულს მასში და აღადგენს მას მიწაზე ზეცისთვის. ადამიანი ამ ქვეყნიურ ნუგეშს
ზეცაში უნდა ხედავდეს და არა მიწას. მიწაზე ჭეშმარიტ ინუგეშის ძიება თავის მოტყვილება და სიცრუეში დარჩენაა. ზეცაა ის ადგილი, სადაც არიან ჩვენი ნუგეშინის მცემლები, უფალი ჩვენი და ღვთისმშობელი დედა. ქართველი ერი არის საზეპურო ერი და იგი გაბრწყინდება ქრისტეს ერთგულებითა და მისთვის თავგანწირვით. დღეის შემდეგ არაა გამორიცხული, რომ ფანატიკოსებად და ჩამორჩენილებად შეგვრაცხონ ამ ფილმში გადმოცემული აზრების გამო, მაგრამ ეს ბოროტის ბრძოლაა და არ უნდა შეგვეშინდეს. ერთხელ მოვდივართ ამ ქვეყანაზე იმისთვის, რომ ზეცა დავიმკვიდროთ და ეს შესაძლებლობა არ უნდა დავკარგოთ. უნდა ვიცხოვროთ ქრისტესთვის, მოკვდეთ ქრისტესთვის და ვცხონდებით. საქართველოში არსებულ დემოკრატიულ ინსტიტუტებს და საქართველოს მთავრობას, რომელიც მისი აზრით აშენებს ჭეშმარიტად დემოკრატიულ სახელმწიფოს, მინდა ვკითხო, თუ კი ეგრეთ წოდებულ იეღოველთა რასელისტთა სექტის წარმომადგენელთა თავისუფლება და მათი რელიგიური სინდისი ჯარში მსახურებითა და სისხლის გადასხმით ილახება, მათი თავისუფალი ნება არ იზღუდება და კმაყოფილდება მათი მოთხოვნები, თუ კი სექსუალური უმცირესობის თავისუფლებას იცავს კანონი და ათას მამათ მავალს და ლესბოსელს შეუძლია მოთხოვოს სახელმწიფოს ხელშეუხებლობა და თავისუფალი მოქმედების საშუალება და მათ მოთხოვნებს აკმაყოფილებენ, თან ყველაფერი ეს ჯდება დემოკრატიის ჩარჩოებში, რატომ ვერ ჯდება დემოკრატიის ფარგლებში იმ მართლმადიდებელთა მოთხოვნა, რომელთა რელიგიური სინდისი და ადამიანური თავისუფლება ილახება აიდი ბარათებში და ჩიპიან პასპორტებში მხეცის რიცხვის არსებობისა და ელექტრონული კონტროლის განხორციელებით? რატომ არ კმაყოფილდება მართლმადიდებელი ადამიანის მოთხოვნა ალტერნატიულ, არაელექტრონულ უჩიპო საბუთებზე, სადაც არ იქნება დასმული მხეცის რიცხვი 666? რატომ არ ეძლევა მას ამ ქვეყანაზე სიცოცხლის და ფიზიკური არსებობის საშუალება, ისე რომ თაყვანი არსეს და არ მიიღოს მხეცის რიცხვი და არ იყოს მისი მონა? თუ კი იმისი საშუალება არ არის, რომ ასეთი საბუთები დაიბეჭდოს, მაშინ ძველი არსებული არაელექტრონული უჩიპო პასპორტების და პირადობის მოწმობების მოქმედება გაგრძელდეს განახლებისა და უვადო მოქმედების პირობებით. ნებისმიერმა მთავრობამ, არსებულმაც და მომავალმაც, უნდა გაითვალისწინოს ის, რომ თუ კი არ დაკმაყოფილდება მართლმადიდებელთა მოთხოვნა საბუთებთან დაკავშირებით და არ შეწყდება ჩვენი შვილების გახრწნა და გათახსირება, არ შეწყდება ქართველი მართლმადიდებელი ქრისტიანი ერის სულიერი ოკუპაცია და გენოციდი, ღვთის რისხვა არ დააყოვნებს პირველ რიგში მათზე და შემდეგ სხვებზე, და რა სახით მოგივლენთ ამ რისხვას ღმერთი, ეს თვითონ მან იცის. ყველა ქართველ მართლმადიდებელს მოუწოდებთ, არ დაემორჩილოთ ბოროტებას, არც საკუთარ თავში, არც ოჯახში და არც ქვეყანაში. მოიძიეთ სიმართლე. სიმართლეა ჩვენი სულის უკდავებაში და ამ ქვეყნიური არსებობის დასასრულში. ვიზრუნოთ ამ ქვეყანაზე არამიწიერი მარადიული სიცოცხლის, ბედნიერი არსებობისა და ადამიანის გაღმერთებისათვის, რაც სატანის მიერ მზაკრულად მოფიქრებული სიცრუეა, არამედ ზეციური მარადიული სიცოცხლის, ბედნიერი არსებობისა და ჭეშმარიტი ღმერთის, წმინდა სამების, მამის, ძისა და სულიწმინდის შეცნობისა და მისი მადლით ადამიანის განღმრთობისათვის. ერთ დღეს ყველანი წავდგებით უფლის წინაშე და რა დაგჩებ ამ ცხოვრებიდან? სიწრფელე, რომელიც გულში გვქონდა, სიმართლე, რომელსაც ვღაღადებდით და საქმე, რომელსაც ვიქმოდით. მერთმა დაგლოცოს, გაგვამხნევს და გაგვაძლიეროს ბოროტებასთან დაუნდობელ ბრძოლაში. ამინ.